რამდენად დიდი არ იგი მოქალაქეებისათვის ვირუსული ინფექციებით დაავადების რისკი. Ამ კითხვაზე სილამაზის სალონებში უკპასუხობენ, რომ მათი შემოწმება ყოველთვიურად ხდება და კლიენტს საფრთხე არ ემუქრება. გამოწმება როგორ არა, მოდია, არის ანალიზების საცხედველო და შესაბამისი ორგანოები და კმაყოფილი არის, არასდროს საყვედური არ მეგვირია. შეგეთ გამოწმებენ? გამოწმებენ. Ну, რა ვიცი, ახლა არის შემოწმებები. თვეში ერთხელ, ორ თვეში ერთხელ აუცილებლად არის. განსხვავებული ინფორმაციას გვაწვდიან მერიის ზედამხედველობის სამსახურში. იქ ამბობენ, რომ სალონებს წელიწადში ერთხელ ისიც სეზონურად ამოწმებენ. უწყებაში თვლიან, რომ წელიწადში ერთი გადამოწმება სურათის შესაქმნელად საკმარისია. ჯარიმის ოდენობა კი 50-დან 100 ლარამდე მერყეობს. წლის განმავლობაში ქალაქის ტერიტორიაზე არსებული სალონების შემოწმება სანიტარულ-ჰიგიენური თვალსაზრისით ხდება არანაკლებ ერთხელ, ხდება ლაბორატორიული კვლევის მეთოდების გამოყენებით. იგივე კითხვაზე სტომატოლოგიურ კლინიკებში პასუხობენ, რომ დეზინფექციის მათი მეთოდი ამართლებს, თუმცა იმ პაციენტებთან გამოყენებულ ინსტრუმენტებს, რომლებიც ინფექციების მატარებლები არიან, 24 საათის განმავლობაში ასტერილებენ. თუ კი ვირუსის მატარებელი პაციენტი თავის მდგომარეობას მალავს, სტერილიზაცია 1 საათს გრძელდება. ინფორმაციის მიწოდებას კლიენტისთვის პაციენტს არაფერი ავალდებულებს. ვამუშავებთ ისა ინსტრუმენტს. Мере мшрали დამუშავების შემდეგ მშრალ ავტოკლავში ვდებთ და საათი და 15 წუთი 180 გრადუსზე ვასტერილებთ ერთ იარაღს. ცეკეპატიტიას ძალკე ვამუშავებთ. აი ესა ქრომამინიან ხსნარში ვამუშავებდით 24 საათის ვაჩერებდით. მოქალაქის ჯანმრთელობა დაწესებულების თანამშრომლის კეთილსინდისიერებაზეა დამოკიდებული, ასე აფასებენ სიტუაციას მედიკოსები. ისინი აცხადებენ, რომ ბეტა ცეკეპატიტის ვირუსები ხშირად 100 გრადუს ცელსიუსზე ახერხებენ გადარჩენას. აი ინფექცია კი მათთან შედარებით მალე ნადგურდება. სამედიცინო დაწესებულებების შეიძლება გახდეს მიზეზი ამ ვირუსებით პაციენტის ადამიანის დაინფიცირებისა, ეს მაშინ, როდესაც იქ არ არის სათანადო უსაფრთხოების წესები გატარებული. და გამოდის ხოლმე, რომ აი ჩვენი ჯანმრთელობა ხშირად დამოკიდებული არის ვიღაც პიროვნებების მიერ შესრულებული სამუშაოს კეთილსინდისიერებ, როგორ ასრულებენ ისინი თავიანთ სამუშაოს. 2006 წლიდან სანიტარული ზედამხედველობის სახელმწიფო სამსახური გაუქმდა. ამჟამად სამედიცინო დაწესებულებების შემოწმება საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს რეგულირების სააგენტოს კომპეტენციას წარმოადგენს, რომელსაც აჭარაში ფილიალი არ გააჩნია.